მეფუტკრეებმა კარგად ვიცით, რომ ყოველი წარმატებული სეზონი დეტალებისადმი ყურადღებით იწყება. ხშირად თანამედროვე გამოწვევები გვაიძულებს გამოსავალი მხოლოდ რთულ და კომპლექსურ საკითხებში ვეძებოთ. ამ დროს კი მხედველობიდან გრჩება ის უმარტივესი დეტალები, რომელთა უგულებელყოფასაც ყველაზე დიდი ზიანის მოტანა შეუძლია. ეს 6 კუთხა უჯრედების ერთობლიობა ნამდვილი საინჟინრო შედევრია, რომელიც ფუტკრის ოჯახისთვის ყველაფერია. ერთდროულად მყუდრო აკვანი მომავალი თაობის გამოსაზრდელად და საიმედო საწყობი ზამთრის მარაგისთვის. თან ის ოჯახისთვის ერთგვარი მემკვიდრეობითი ფონდია, რომელიც მუდმივად იზრდება და ძლიერდება. ფიჭის განახლების პროცესი მუდმივია. ფუტკარი აშენებს უჯრედებს, სადაც თაფლის გროვდება და ბარტყიც იზრდება. მოსავლის აღების შემდეგ ხელთ გვჭება უძვირფასესი ნედლეული, სუფთა ანათალი და გამოყენებული ფიჭა. მათი გადადნობითა და პროფესიონალური ბეჭდვით ჩვენ ვქმნით მყარ საფუძველს მომავალი განვითარებისთვის, როგორც ჩვენ საფუტკრეში, ისე მის გარეთ. ეს არის წრიული და მდგრადი ეკონომიკის იდეალური მაგალითი, სადაც არაფერი იკარგება და ყველაფერი ახალ სიცოცხლეს აძლევს დარგს. ყველაფერი იდეალურად ჟღერს, არა? მაგრამ ჩვენ, მეფუტკრეებმა, ვიცით, რომ რეალობა ხშირად უფრო რთულია. რა არის ჩვენი მთავარი გამოწვევა დღეს? და როგორ ცვლის კლიმატი იმ წესებს, რომლებითაც აქამდე ვცხოვრობდით. გამოცდილ მეფუტკრეებს კარგად ახსოვთ დრო, როცა მხოლოდ რამდენიმე ნაცნობ მავნებელთან უწევდათ ბრძოლა. თუმცა დღეს რეალობა სულ სხვაა. კლიმატის ცვლილებამ და ანომალიურმა დათბობამ გლობალური ლოჯისტიკის განვითარებასთან ერთად ახალი კორიდორების შექმნა და გზა გაუხსნა უცხო დაავადებებს. პარაზიტები, რომლებიც ადრე მხოლოდ შორეულ ტროპიკებში ბინადრობდნენ, დღეს უკვე დედამიწის მეორე მხარეს არიან, მათ შორის საქართველოშიც. აქ კი ჩვენი ფუტკარი აბსოლუტურად დაუცველია იმ საფრთხეების წინაშე, რომლებსაც აქამდე არასდროს იცნობდა. დარგში ეს პროცესი ჯაჭვურ რეაქციას იწვევს. როდესაც ფუტკარი ვეღარ უმკლავდება პარაზიტებს, მათი რაოდენობა იზრდება. ისინი კი დაავადებების გამავრცელებელ ვექტორებად იქცევიან, რაც საგრძნობლად ასუსტებს ოჯახს. ასეთ დროს მეფუტკრე ხშირად გამოუვალ მდგომარეობაშია და იძულებულია უკიდურეს ზომებს, ქიმიურ ჩარევას მიმართოს. ანტიბიოტიკებისა და პესტიციდების გამოყენება ერთი შეხედვით პრობლემის მოგვარებას გავს, თუმცა რეალურად ეს ბევრად დიდ საფრთხეებს წარმოშობს. ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა სწორედ დაბინძურებული ცვილია. მას ღრუბლისებური თვისებები აქვს და საოცარი სისწრაფით იწოვს ყველაფერს. დაავადების პათოგენებს, ანტიბიოტიკებსა თუ პესტიციდების ნარჩენებს. ეს ნივთიერებები ფიჭაში ილექება და იქ წლების განმავლობაში რჩება. შემდეგ კი ეს უხილავი საფრთხე ან ფუტკრის ოჯახს ასუსტებს, ან ფიჭიდან პირდაპირ თაფლის ქილაში ინაცვლებს. ასე ვკარგავთ ყველაზე მთავარს, პროდუქტის სისუფთავეს და მომხმარებლის ნდობას. გახსოვდეთ, დაბინძურებული ფიჭა ნიშნავს დაბინძურებულ მოსავალს. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ერთი პრობლემა. არსებობს მეორეც, ფალსიფიცირებული ფიჭა. ცვილის დეფიციტის გამო სექტორში სულ უფრო ხშირად ჩნდება ალტერნატივები, რომლებიც ნატურალურ ცვილს მხოლოდ გარეგნულად გავს. ძირითადად ეს არის პარაფინი, რომელიც სხვადასხვა შეფასებით დღეს ბაზრის თითქმის მესამედს უჭირავს. ერთი შეხედვით ეს შეიძლება ეკონომიურ გამოსავლად მოგვეჩვენოს, მაგრამ სინამდვილეში ის თავის რისკებს შეიცავს. მთავარი განსხვავება მათ შემადგენლობაშია. ნატურალური ცვილი ნამდვილი ბიოლოგიური საოცრებაა. ის 300-ზე მეტი სხვადასხვა კომპონენტისგან შედგება. სწორედ ამიტომ პარაფინისგან განსხვავებით, მას დნობის ფართო დიაპაზონი და მაღალ ტემპერატურაზე უკეთესი მედეგობა ახასიათებს. დააკვირდით სითბურ შთანთქმას. პარაფინი სითბოს კონცენტრირებულად იღებს, რაც მას მტვრევად ხდის. ბუნებრივი ცვილი კი სითბოს თანაბრად ანაწილებს და ელასტიურობას ინარჩუნებს. 35-40 გრადუსზე ის ფუტკრისთვის იდეალურად რბილდება, რაც მშენებლობას ამარტივებს. გახსოვდეთ, პარაფინის მხოლოდ 5%-იანი შემცელობაც კი ფიჭას თვისებებს სრულიად უცვლის. დაამატეთ ამას ზაფხულის მცხუნვარე მზე და მომთაბარეობისას მანქანის ვიბრაცია. უხარისხო ფიჭა ადვილად ზიანდება. ხშირად ეს დაზიანება თვალით უხილავია, მაგრამ ოჯახის განვითარებას შესაძლოა დიდ ზიანს აყენებდეს. სამწუხაროდ, პრობლემა ინდივიდუალურ საფუტკრეებს ცდება და მთელ სისტემაზე მოქმედებს. ჩვენი მდგრადი წრიული მოდელი მან კი ერთ წრედ იქცევა, სადაც ერთი მეფუტკრის დაბინძურებული ცვილი უნებლიეთ სხვის საფუტკრეში ხდება. სათანადო მიკვლევადობის გარეშე სისტემა, რომელიც ერთმანეთის დასახმარებლად შევქმნით, დაავადებისა და ქიმიური ნარჩენების გავრცელების მაგისტრალად გარდაიქმნება. საბოლოოდ კი ერთი მეფუტკრის პრობლემა ყველას საერთო სადგივარი ხდება. სინამდვილეში გამოსავალი იმაზე მარტივია, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. ის ჩვენს ყოველდღიურ პრაქტიკაშია. საკმარისია სულ რამდენიმე პრაქტიკული ნაბიჯის გადადგმა. პირველი ნაბიჯი ძალიან მარტივია. მოდით უბრალოდ ვთქვათ უარი ანტიბიოტიკების გამოყენებაზე. შეძლების დაგვარად შევზღუდოთ პესტიციდების და ასევე ავირიდოთ პარაფინიანი ფიჭის მოხვედრა ჩვენს სკეპში. ხარისხი დაზოგვაზე მნიშვნელოვანია. ხარისხიანი ფიჭი საიდუმლო სწორ დახარისხებაშია. ეს მარტივი პროცესია. ანათალი ცალკე, ძველი ფიჭა ცალკე და ღია ფერის ცალკე. გახსოვდეთ, სწორი სორტირება არის პირველი ნაბიჯი იმისათვის, რომ თქვენ საფუტკრეს საუკეთესო ხარისხის ფირფიტები დაუბრუნდეთ.
პირველადი გადამუშავებისას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს სწორ ფილტრაციას. მექანიკური მინარევებისგან გასუფთავებული ცვილი ხარისხიანი ფიჭის ფირფიტის საიმედო საძირკველია, თუმცა სიფრთხილე გვმართებს ტემპერატურასთან. პირველადი გადადნობისას ის 80-85 გრადუსი არ უნდა აღემატებოდეს. ამ ზღვის დაცვა აუცილებელია, რათა შევინარჩუნოთ ცვილის ბუნებრივი თვისებები და არ დავაზიანოთ მისი სტრუქტურა. მეორე მხრივ, მოცემული ტემპერატურა ვერ უზრუნველყოფს ქიმიური ნარჩენების და რაც მთავარია, დაავადებების სპორების განადგურებას. ამიტომ მზის სადნობი იდეალური ვარიანტია პირველადი გადამუშავებისათვის. მზის ულტრაისფერი სხივები საოცრად ეფექტურები არიან ქიმიური ნარჩენების განადგურებაში. ტემპერატურაც კი ოპტიმალური რჩება. ის ასევე კარგი საშუალებაა მექანიკური ფილტრაციისათვის. მისი გამოყენება ეს არის ყველაზე ეფექტური და იაფი გზა სუფთა უსაფრთხო ცვილის მისაღებად. როდესაც საქმე სრულყოფილ ხარისხს ეხება, პროფესიონალური საწარმო თქვენი საუკეთესო მოკავშირეა. აქ მაღალტექნოლოგიური დანადგარები უზრუნველყოფენ ცვილის ღრმა დამუშავებას და თერმული რეჟიმის ისეთ მაღალ სიზუსტეს, რაც სახლის პირობებში ვერ მივახცევთ. სპეციალური წნევა და ზუსტად გათვლილი ტემპერატურა გარანტიაა იმისა, რომ ამერიკული თუ ევროპული სიდამპლის ყველაზე მედეგი სპორებიც კი განადგურდება. პროფესიონალური ფილტრაციისა და ბეჭდვის შემდეგ თქვენ საფუტკრეს უმაღლესი სტანდარტის სრულიად უსაფრთხო ფიჭა უბრუნდება. შემდგომი ნაბიჯია. მეფუტკრემ ზუსტად უნდა იცოდეს, რას დებს სკაში. ამიტომ საუკეთესო გამოსავალია საკუთარი ცვილის გადამუშავება და ბეჭდვა. ხოლო თუ ფიჭას სხვისგან ყიდულობთ, შეიძინეთ ნდობით აღჭურვილი პირისგან. ეს ის გადაწყვეტილებებია, რომლებიც თქვენს შრომას, ფუტკრის ჯანმრთელობას და მომხმარებლის ნდობას იცავს. ფიჭა საფუტკრის მეხსიერების მემატიანეა, რომელიც თქვენი დაუღალავი შრომის მთელ ისტორიას ინახავს. მოდით ვიზრუნოთ, რომ ეს ისტორია მხოლოდ ხარისხსა და ნდობაზე მოგვითხრობდეს. საქართველოს მეფუტკრეთა გაერთიანება. მემკვიდრეობა, რომელიც გვაერთიანებს.